მოგესალმებით ხელოსანი მამაშვილი, დღეს არის გაჯით ესვის მესამე დღე და ეხლა წავიდეთ, გაჩვენებთ რა ეტაპზე ვართ. წავედით. აი ესეთი მდგომარეობაა. ეს კედელიც შეივსო. იქითაც შეივსო და ფანჯრის ატკოსებიც კეთდება ნელ-ნელა. ცოტა დარჩა სევსები. აი ესეთი მდგომარეობაა. პატარა ნამდვილად არ მიგონოთ მეგობრებო. 70 კვადრატია ეს ოთახი და ანუ კედლებს ვგულისხმობ და უკვე წავიდა 4 ტონა ნახევარი გაჯი. შესაბამისად, მაგიტო გვეწელება უკვე ამ ოთახის დასრულება. 4 ტონა ნახევარი, 5 ტონა გაჯია. წარმოდგენა რო გქონდეთ, ვინც არ იცით, დაახლოებით ნიშნავს, რომ ახალ აშენებულ კორპუსში ოროთახიან ბინას გალისავს რო ყოფილად. რას იტყვით აბა, როგორი შედეგი არის? დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, ასევე თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი სოციალური ქსელი. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. უღრმესი მადლობა ყველას, ვინც აქტიურობთ ხოლმე. წარმატებები ყველას თქვენ საქმეში. ხვალამდე.